Ozurgatis nomer meore sajaro skolis musikalurma studiam saaxalwlo karnavali muatsqo. Traditsiuli da tanamedrove nomrebit mosavlebma sadghesasaulo garemo shekmnes. Номер მეორე საჯარო სკოლაში წინა საახალწლო განწყობა უკვე იგრძნობა. Მუსიკალური სტუდიის მასწავლებმა ტრადიციული საახალწლო კარნავალი გამართეს. კარნავალზე ლამაზ ფორმებში გამოწყობილი მონაწილეები ერთმანეთს საახალწლო სიმღერებით და დაცეკვებით ენაცვლებოდნენ. დიდი ოვაციები თორის ბაბუასა და ფიფქიების სცენაზე გამოჩენას მოჰყვა. Ჩვენ გავაკეთეთ საბავშვო ღონისძიება, რომელშიც ვიღებდი მონაწილეობას თოვლის ბაბუის. ასე ვთქვათ, როლი მქონდა, ძალიან შევეცადეთ, რომ მთელი გული და სული ჩაგვედო და მე მგონი გამოგვივიდა და რავი, ყველას მოგილოცა დამდე 2014 წელს, ყველასთვის ბარაქიანი წელი ყოფილიყო. ძალიან გამიხარდა, რომ ამ პროექტში მივიღე მონაწილეობა. ბედნიერი ვარ, რომ ჩემს მეგობრებთან ერთად გამოგვივიდა კარგი ღონისძიება და იმედია ხალხი კმაყოფილია ჩვენი წარმოდგენით. ძალიან ბევრი ვიშრომეთ და ვიწვალეთ იმისთვის, რომ ხალხისთვის სიამოვნება მიგვენიჭებინათ. ვფიქრობ, ჩვენი ერთ საახალწლო ღონისძიება გამოვიდა, წინა საახალწლო განწყობა შეიქმნა სკოლაში და 2014 წლის მობრძანება მინდა რომ იყოს ფეხბედნიერი. Minda sruliat sakartvelos tel patarebs mosavlebs miulotso akhalts shemobzaneba pekhmetnira daebedot mat es lamazi dgheebi mosavlebis skoleb saakhalto artetikebis shemdeg daupundebia.